მშვიდობისა დღეს 16 მაისია და ერთსულოვნების ეთერში ახლა განთიადის დროა დღევანდელად გიორგი მერაბაშვილი და რუსუდან გეჯაძე თქვენთვის წავიწყოთ და ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, გვიხარია თქვენთან შეხვედრა. ვიმედოვნებთ რომ მომდევნო საათნახევრის მანძილზე ვიქნებით განთიადთან, დაელოდებით და შეხვდებით სტუმრებს, რომლებიც თქვენთვის საინტერესო, მნიშვნელოვან, აქტუალურ საკითხებზე შეაჩერებენ ყურადღებას. თუმცა მანამდე ვიდრე მათ შესახებ გეტყოდეთ, ტრადიციულად საეკლესიო კალენდარს შეგახსენებთ. დღეს საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მამაი კათალიკოს, წმინდა მიქაელ და არსენ ულუმბოელებს, წმინდა მოწამეებს ტიმოთესა და მავრას, ღირს პეტრეს აკვილელთმოქმედსა და კიეվել იღუმენს ღირს თეოდოსის. წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ და რუსუდან შეგვიძლია დავიწყოთ. მეც ასე მგონია. თქვენთან შესახვედრად ემზადებათ რამდენიმე წუთში უკვე სტუდიაში შემოგზანდება ახალდაბის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი, ჩვენ ფიროსმანაშვილი უკაცრავად ჩვენ ოჯახის სიწმინდეზე ვისაუბრებთ მასთან ერთად. და გვიახლოვდება 17 მაისი ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე. 17 მაისს დაგეგმილი ღონისძიებების დეტალებზე უფრო ცვლად ისაუბრებს საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი კოტეს მარაგი. დღეს ახალ გამოცემაზე გვექნება საუბარი, კონკრეტულად კი გეტყვით იმას, რომ გამოიცა ტრადიციული სამოსის შესახებ ახალი წიგნი, რომელიც საქართველოს მუზეუმებში დაცულ სხვადასხვა მასალას აერთიანებს. სტუმრები იქნებიან შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი ბატონი ზვიად გაბისონია და კომპანია სამოსელი პირველის დამფუძნებელი ლუარსაბ ტოგონიძე. და საქართველოს ეროვნული მუზეუმი უერთდება კამპანიას ღამე მუზეუმში და 18 მაისს მუზეუმების საერთაშორისო დღეს ღონისძიების ფარგლებში დამთვალიერებელს არაერთ საინტერესო ექსპოზიციას გააცნობს. უფრო ცვლად თემაზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ დარეჯან ძუწენიძე, ეროვნული მუზეუმის საგანმანათლებლო დეპარტამენტის ხელმძღვანელი და შორენა ციკლაური ამავე დეპარტამენტის ღონისძიებების კოორდინატორი. ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, დარჩით ჩვენთან ერთად, ვიდრე დეკანოზ ლევან ფიროსმანაშვილთან ერთად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ვნახოთ ვიდეო რგოლი, რომელიც 17 მაისს ემსხვერპლება. წლის 17 მაისს იყოს ოჯახის სიმტკიცის და მშობლების პატივისცემის და მოხსენების დღე. ამ დროს მთელი უნდა გამთლიანდეს და უნდა აღავლინოთ ლოცვები ერთითა პირითა და ერთითა გულითა და ერთითა გონებითა. მაისს 17 საათზე ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყება საზეიმო მსვლელობა. რუსთაველის გამზირის გავლით მსვლელობა დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დალოცავს მონაწილეებს და გადაიხდის პარაკლისს. პარაკლისის შემდეგ ტაძრის ეზოში გალავანთან გაიმართება კონცერტი. შემოგვიერთდით. ჩვენი ოჯახი, ჩვენი ღირსებაა. 17 მაისი ოჯახის სიწმინდის დღეა.
გილოცავთ ოჯახის სიწმინდის დღეს. Zeşin adam zegaretam zemşin şemodiyo Zeşin adam zegaretam zemşin şemodiyo ჩვენი ოჯახი, ჩვენი ღირსება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და მადლობას გადაგიხდით ამისთვის. ასევე მადლობას გადავუხდით ჩვენ სტუმარს, შემოგვიერთდა ახალდაბის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. მოგესალმებით ქრისტიანს გამომავალ. ქრისტიანს გამშვიდობიან დილა მოგცეთ ღმერთმა. ასევე მადლობა რომ გვესტუმრეთ. ახლოვდება 17 მაისი, დღე რომელიც შეიძლება ითქვას ნებათა ღელვასაც კი იწვევს საზოგადოებაში, თუმცა ჩვენ ამაზე სასაუბროთ ახლა არ შევკრებილ ვართ, მაგრამ მაინც საინტერესოა ვიდრე ოჯახის სიწმინდის შესახებ ვისაუბრებდეთ, ზოგადად აი ამ დღის მნიშვნელობის შესახებ რომ გაგვიზიაროთ თქვენი განწყობა და პოზიცია. კონკრეტულად გულისხმობთ ხვალინდელ დღეს, ანუ 17 მაისს. ოჯახის დღესთან დაკავშირებით. ოჯახის დღესთან დაკავშირებით. კეთილი ჩემო კარგი, არა მე უბრალოდ სხვა ზარჩული უცებ. მივხვდი, არა იმ დატვირთვაზე არ ვსაუბრობ. კეთილი. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საინტერესო რამ არის, რომ სოფლიოში ასე რიგად ატაცებული არ არის ეს ცნება, იმიტომ რომ არ გვხვდება ჩვენ თავისუფლების დღე და მოუკიდებლობის დღე, უამრავი საკითხისადმი მიძღვნილი დღე არსებობს, დედის დღე, ქალთა დღე თუ მრავალი მნიშვნელოვანი რამ და ასე რიგად წარმოჩენილი არ არის ოჯახის დღე შესაძლოა რომელიმე ქვეყანაში სადღაც ჩვენ და მსგავსად ეს იყოს, მაგრამ ის არ არის აგიტირებული, ის არ არის ასე რიგად თვალსაჩინოდ ყველასათვის ხელმისაწვდომი და არ არის მსოფლიო დონის დღე. თუმცა სამყარო ერთი დიდი ოჯახი არის, სამყაროს საფუძვლად ერთი ოჯახი აქვს და ის ყოველივე ის არსებითი რასაც ჩვენი ცხოვრება, რასაც ჩვენი ფორმა, გარემოცვა სამყარო წარმოადგენს, რაზეც არის დაფუძნებული და რა მოდელზეც არის, ეს არ აღინიშნებოდა და სწორედ საშური იყო. შესაბამისად, ასეთ დროს კიდე დანიშნვაც შემახსენებელი უნდა იყოს საზოგადოებისთვის, რომ დავიწყება ოჯახის ინსტიტუტისა ცნებისა, იქნება დაღუპვა და დაკარგვა სამყაროსი. აი ჩვენ ასე დავასათაურეთ თემა რას ნიშნავს ოჯახი ქართველი ადამიანისთვის თქვენ კი ახსენებთ ზოგადად სამყაროსთვის არის ეს მნიშვნელოვანი და შეიძლება ვინმეს მცდარი წარმოდგენა ჰქონდეს თქვათ იგივე დასავლეთზე ან ზოგადად სამყაროზე რომ ისინი ნაკლებ პატივსაშელებას ისენებენ ოჯახებს ძალიან შეხედულებაა ძალიან შეხედულება ძვირფასია მათთვის კი საკმაოდ ბევრი რამის სწავლაც კი შეიძლება მათ შეერთებულ შტატებში როდესაც ნათესაობრივი ხაზი თქვათ ჩვენგან განსხვავებით პასიურია იმიტომ რომ ჩვენთან უფრო მაინც ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში ერთგვარი თემური წყობილება არსებობდა, გვაროვნული წყობილება ბოდიში, გვაროვნული წყობილება არსებობდა და ეს ინერციით და შინაგანად ჩვენ მოგვდევს, რაც თქვათ იმ ქვეყნისთვის ნაკლებად დამახასიათებელია და მხოლოდ ბიძაშვილით და ასე რიგად თუ შემოიფარგლება და შემდგომ ეს მალია თქრება, მაგრამ კუთრად ოჯახის წევრებისადმი დამოკიდებულება ძალიან ძვირფასია ეს თუნდაც ჰოლივუდურ ეკრანიზებაზეც კი შეიძლება აიხსახოს იქაც კი წარმოჩინდება რომ ოჯახი არის ოჯახი. მამა ლევან 17 მაისი არა მხოლოდ ოჯახის სიწმინდის, არამედ მშობლების პატივისცემის დღედაც არის გამოცხადებული. საინტერესოა კონკრეტულად ამ დღეს შეგვიძლია ჩვენ განსაკუთრებული პატივისცემა გამოვხატოთ მშობლებისადმი, რომ თუნდაც ამ ერთ დღეს მაინც რაღაც განსხვავებულად მოვექცეთ მათ პატივისცემით. სიტყვოთი
ნუ მე ესე ვფიქრობ როგორც ქრისტიანობაში როა შენდობის დღე მაინც და მაინც მარხვაში რომ მიაჩნიათ მარხვის დასაწყისში დიდი მარხვის დასაწყისში როგორც ის არ წარმოადგენს არამედ ზოგადად ეს ცნობიერება წარმოადგენს ადამიანებმა ყოველთვის უნდა შეძლონ შენდობა ასევე სიყვარული ყოველთვის უნდა შეძლონ ეს ამ შემთხვევაში როგორც ქალთა დღე არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის დღე არამედ არ წარმოადგენს ის რომ მაინც იმ დროს მივართოთ ყვავილები იმ დროს ვთქვათ თბილი სიტყვები არამედ ეს არის დღე რომელიც უბრალოდ შეგვახსენებს რამდენად მნიშვნელოვანია ქალის როლი ჩვენს ცხოვრებაში თუნდაც ავიღოთ მეხანძრეები მაშველთა სხვადასხვა დღე როდესაც ან დამოუკიდებლობის დღე დამოუკიდებლობა ყოველ 26 მაისს არ გამოიხატება არამედ ეს ჩვენი შინაგანი მოწოდება ანალოგიურად მშობლისადმი პატივისცემა ეს მხოლოდ და მხოლოდ შემახასიათებელია ხაზგასმითია მათი როლი მათი მნიშვნელობა მათი სტატუსი და უბრალოდ შევახსენებთ თანაჩენი ხა როგორ ავიტაცებთ რანაირად ავიტაცებთ როგორ შეითავისებს დიახ ხო გისმენ აბატეკი ბევრი ადამიანისთვის ოჯახი როგორც ესეთი ვერ აღიქვავენ რეალურად რას ნიშნავს ოჯახი. ანუ ადამიანს გონია რომ თუ ის გათხოვდება, ან ცოლს მოიყვანს და შვილები ყავს, ეს უკვე ოჯახია. თუმცა ოჯახს ალბათ უფრო როდესაც ადამიანს ოჯახი გაქვს, ალბათ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გეკისრება. არა მარტო იმის წინაშე ვინც არის შენი მეწყვილე, არამედ ღვთის წინაშეც. რა უნდა გაიაზროს ადამიანმა სანამ ოჯახს შექმნის? რას უნდა მიხვდეს? გეტყვით, ოჯახი არის მადლის მიერ მდგომარეობა, მადლით არის მონიჭებული სიყვარული. მადლით არის მონიჭებული ის ცხოვრები, ოჯახის წევრები, რომლებიც ცხოვრებაში მოყვებიან და შემდეგ გამყოლიოს მოსდევს სიყვარულის. სიყვარულის გარეშე ეს არ არსებობს და სიყვარული შობს შემდგომ პასუხისგებლობას, რომელიც ამყარებს, ამგრძნობებს და ადამიანის ცხოვრებაში მიზანს აძლევს. ეს ყოველივე ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ მე ბევრჯერ მისაუბრია კერძო საუბრებში აღმინიშნავს, რომ როდესაც ადამიანი ოჯახს ეკიდება, მისთვის ღირსეული ქმარი თუ ღირსეული ძოლი, მეუღლე არ წარმოადგენს ძვირფას ნივს, რომელთაც თავს მოიწონებს, რომელთაც თვითკმაყოფილებას დაიკმაყოფილებს სხვათა წინაშე. გამოყატავს თვითკმაყოფილებას სხვათა წინაშე. ის არ არის მისი ძვირფასი საკუთრება და ნივთი. ის არ არის მისთვის გამოსაყენებელი და მოსარგები რამ. ის არის მისი ძვირფასი ნაწილი, რომელთვისაც სიყვარულით არის აღპობილი, გავიხსენებ კახიკავსაც დამოკიდებულებას მისი მეუღლისადმი, როდესაც ათეული წლები ხელით ატარებდა და როდესაც ერთგვარი ესეთი რატომღაც სტერეოტიპია ჩამოყალიბებული სამსახიობო სფეროში, რომ თითქოს ეს ადამიანები ადვილად ანგრევენ ოჯახებს, თუნდაც ამ სტერეოტიპით რომ გადავხედოთ ამ კუთხიდან, სწორედ იქ ეს ადამიანი ძალიან დიდ სიმტკიცეს იჩენს, ძალიან დიდ სიყვარულს და ერთგულებას იჩენს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დიდი სიყვარულის სახე, როდესაც ჩვენ ვირჩევთ ადამიანს ერთმანეთს, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ გვიყვარს. და როდესაც თუნდაც ხვდება აზრთა სხვადასხვაობა სამწუხაროდ გავრცელებული სცენი, რომ ერთმანეთს ვერ მოვერგეთ, ერთმანეთს ვერ შევეწყვეთ. რა თქმა უნდა, პირველი გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო ის, რატომ დგამდა ამ ნაბიჯს, რისთვის დგავდა, უყვარდა, ერთობოდა, თუ რაიმე საჭიროება გააჩნდა. მხოლოდ და მხოლოდ მიზეზი, როდესაც ოჯახის შექმნის არის, უნდა იყოს პირველი, სიყვარული. ერთობა, გართობა, ერთგვარი გატაცება და საჭიროება ეს მხოლოდ და მხოლოდ გამოყენებლობითი მდგომარეობა და ესთეტიურ გრძნობებზე დაცინვა, განსაკუთრებით ადამიანის მდგომარეობის შელახვისა. თუნდაც ორივე მხარე ამას ვერ ხვდებოდეს, ორივე მხარეში ეს თანხვედრითი იყოს, ეს საკუთარი პიროვნების, საკუთარი გრძნობების, განცდების დანგრევა არის. საინტერესო ფაქტი არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ზოგჯერ მეორედ ქორწინებაში ერთგვარ გამართლებას იპოვიან, ერთგვარ ასახვას, მათ გარკვეული სევდის დეპრესიის, ქვეცნობიერი გააზრებული თუ გაუაზრებელი დეპრესიის ჩრდილი დაასდევთ. ის წინარე შეცდომა მათ ცხოვრებაში არის. მათ ცხოვრებაში მეორედ ქორწინებაში კი ბატონო არის სიხაული, არის გამართლება, არის თქვათ სწორი ნაბიჯები არის, მაგრამ
ის წინარე დაშვებული შეცდომა ჩრდილად მუდამ დასდევთ, გამოხატულად, გამოუმჟღავნებლად თუ ასე შემდეგ. და აი ყოველთვის ადამიანმა უნდა განსაზღვროს პასუხისგებლობით უნდა მოეკიდოს და როდესაც სიყვარულით იწყებს, იქაც ხდება შემდეგი რამ. გარკვეული შეუთავსებობა, იმიტომ რომ ორი ადამიანი აბსოლუტურად იდენტური არ არსებობს, ასევე არის საინტერესო ფაქტი, რომ შესაძლოა იდენტურობის დამტყმების შემთხვევაში თვით ადამიანმა პერსონამ საკუთარი თავი იდენტურობა ვერ აიტანოს და ამაზე შეგუება ჭირდებოდეს. ადამიანი თქვათ არის შინაგანად პიროვნულად ლიდერი და მასაც ცხოვრებაში პარტნიორად ზუსტად იდენტურად ლიდერი შეხვდა, ამ დროს წონათა გადანაწილებაში შესაძლოა ძალიან დიდი დისკომფორტი დაიბადოს. აი ამ დროს ერთი რამ გმართებს, როგორც ადამიანის ნეულებაში ჩავარდნილს არამს და არამს არ მივატოვებთ, იმიტომ რომ ის ცხოვრებაში თქვათ უკვე ჩვენთვის ტვირთი გახდა და ეს შეფასდება როგორც ამორალურად, უზნეობად, თავკერძოებად და ეს ადამიანი სერიოზულად არ დაფასდება, ასევე უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი მეწყვილეს ფსიქოემოციური მდგომარეობა. ჩათვალოთ, რომ თუნდაც ის ადამიანი რაღაცა მდგომარეობით დასნეულებულია, მისი ცნობიერება არ არის გამართული. ამ დროს ჩვენ მისი ტვირთვა გვმართებს. როგორც ნეულებაში ყოფი ადამიანის ხომ რაღაცას ნეულებაში ეყარა და მას არ მოვიშვერებთ, ის ჩვენთვის ძვირფასია და არ არსებობს მდგომარეობა, რომელიც მას განგვაშორებს, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობაც მეწყვილეზე აუცილებლად უნდა ვიტვირთოთ და ჩვენ დავხვდეთ არა ჯინში, არა საპირისპირო ქმედებაში, მუდამ ბრძოლაში, არამედ შესაბამის გასაღების მოძებნაში, რომლითაც ჩვენ თუნდაც 10 წლის შემდეგ მოუძებნოთ ის ერთი სასურველი კბილანა, რომლითაც გადატრიალება მოხდება მის ცხოვრებაში და სულ სხვაგვარად მოხდება. და აი ამის მერე იწყება სწორედ ის მადლიერებითი დამოკიდებულება, შემოტრიალება, თუნდაც უსიტყვოდ გამოხატული, რომელიც დიდ სიყვარულთან არის დაკავშირებული, რომ მან მეწყვილე იტვირთა. ასევე ორივე, როდესაც ასე რიგად იმოქმედებს და ერთმანეთის სისუსტეებს იტვირთებს, ამას გულისხმობს და განსხვავებულობაში თანამშრომლობას დაიწყებენ, ეს არის სწორი აზროვნება. აქედან გამომდინარე შემდგომ, როდესაც ამბობენ სიტყვას, რომ აი ვერ გავუგეთ ერთმანეთს, ეს ფაქტორიც ამით იგვარდება და რიგდება. უკაცრავად გამოთქვისთვის, მაგრამ ოჯახი, მეწყვილე, მეუღლე, გინდა ქმარი, გინდა ცოლი, ეს არ წარმოადგენს ერთჯერად ფეხსაცმელს, ეს არ წარმოადგენს ერთჯერად წინდას, ეს არ წარმოადგენს რაიმე სამოს, რომელიც დღეს მომწოს და ხვალ არ მომწოს, დღეს მოდაშია და ხვალ არ არის, დღეს შეთავსებადია და ხვალ არ არის, დღეს პეწი აქვს და ხვალ განკარდა. არა, ის არის შენი ძვირფასი საკუთრება, უბრალოდ თავიდანვე სანამ ამ ნაბიჯს გადადგავ, განსაზღვრე. გიყვარს, უბრალოდ გადაცემაა, თუ გჭირდება. რადგან ამ თემას შეეხეთ, დავსვამ ამ შეკითხვას, უნდა იტვირთოსო ბრძანეთ ერთმა თუ მეორემ და რაღაცა კომპლექსური ამბავია ეს, ხო? არ არის იოლი, მით უფრო ყველა წვილის ცხოვრებაში გარკვეულ პერიოდებში რაღაც შეიძლება კრიზისული პერიოდებიც გიდგებოდეს, მაგრამ ამისი გადალახვა შესაძლებელია. მაგრამ რა დროს ერევა ეკლესია და რა დროს უშვებს ის, რომ ეგრეთ წოდებული ჯვრის ახსნა ქვია ამას, ხო? ასე მოიხსენიებენ ადამიანები. აი რა დროს უშვებს ამას ეკლესია? რას უკვე აღარ მიუშვებს წინ? აი სად უნდა დაისვას წერტილი? თურქულია ესეც და ინდივიდუალური მიდგომა უნდა ალბათ. საღვთო კანონი გვასწავლის ცალსახად ორ რამეს, მაცხოვარი, რასაც თავად მაცხოვრიდან მომდინარეობს ეს არის ქრიობა და ეს არის სიძვით შეტანილი განხეთქილება. სიძვაშიც ამ უკანასკნელს ასე რიგად გამოვეკიდები. თუმცა ქრიობაშიც აღნიშნო, ადამიანი, რომელიც მეტისმეტად შეყვარებულია თავის მეწყვილეზე და ასეთი მაგალითები ჩვენ არაერთი ვიცით ცნობა თუ არაცნობა სახეებში, ისინი ერთგულები რჩებიან მის სიყვარულისადმი. აქ ჩვენ ბიწიერება უბიწოებაზე არ ვსაუბრობთ, მოთმენაზე, ფიზიოლოგიურ პრობლემებზე, საკითხებზე არ ვსაუბრობთ, რომელსაც გარკვეულწილად პავლე მოციქულიც ასახავს და ეხება. არა, ასეთი კუთხით არ უნდა შევხედოთ. აქ არის სიყვარული შენი მეწყვილესადმი და ფიზიკური გარდაცვალება ადამიანს არ განაკარვებს, არ განაშორებს. მას ახსოვს, სწორედ ამიტომაც არის, რომ თუნდაც აი სამღვდელო წესში რჩება
ასე რიგად რომ უკვე თუ მღვდელს გარდაეცვლება მეუღლე ის აღარ ქორწინდება მღვდელი ხდება უმაღლესი სახე მაგალითი გარშემოყოფი საზოგადოებისათვის რომ ის ერთგული უნდა დარჩეს თავის სიყვარულისადმი ის სულ სხვაგვარი ცნება რომელსაც ახლა არ შევეხები და შორს წაგუყვანს საუბარი რომ არ სათასასწრაფოში არც განქორწინებიან და არც იქორწინებენ მაგრამ როდესაც ჩვენ ცხოვრებაში შევიძენთ ადამიანს იქ ფიზიკურ ერთობაზე ცალსახად ურთიერთობაზე არ არის საუბარი აქ არის მორალურ ესთეტიურ ურთიერთობაზე როდესაც სახლში მივდივართ და თუნდაც მეუღლის თვალებს ვხედავთ შევხვდება მოლოდინი ცავსი თვალები თუნდაც სადილობისას ვახშმობისას თავზე ხელს დაგადებს როდესაც თუნდაც გვერდში მხარში მას იგრძნობ ხელს შეეხები თუნდაც გარკვეული სახის ამბორით შემოიფარგლები აქ ხომ ფიზიოლოგიურ შერწყმაზე რაღაც ურთიერთობებზე არ არის საუბარი აქ არის მორალურ სიყვარულზე განსაკუთრებით ასაკ გადასულ მეუღლეებზე ვიტყვი რომლებიც ერთმანეთის სიყვარულით ცხოვრობენ და სარბილს გადიან და თუნდაც როდესაც ასაკ გადასულები დაქვრივდებიან რამდენად ძვირფასი არის მარდაცვლილი მეუღლის სამოსი და რამდენად გულის ტკივილი ებადებათ, როდესაც თქვათ მათმა მონაგარმა შვილიშვილმა ძველი კარადა სათანადოდ არ დახურა, სადაც შესაძლებელი იყო ჩრჩილის შესვლა და დაზიანება ძვირფასი მეუღლის სამოსისა. ანუ აქ ესთეტიურ მორალურ მდგომარეობაზეა დამოკიდებული. პირველი ეს აღვნიშნოთ, რომ სწორედ ქვრივობაში ჩვენ იქაც ერთგულები ვრჩებით. მაგრამ საღვთო ჯული გარკვეული მიზეზ და ადამიანური ფიზიოლოგიური და ცნობერი და გრძნობადი ცვალებადობის გამო და სისუსტის გამო დაშვებას აძლევს. შემდგომ სიძვის საკითხი, როდესაც ერთგულებას არ იცავს. აქაც ერთი რამ გამოყოთ. არის მდგომარეობა პირველ რიგში ძალადობრივი და არამორალური იქნება იმ მეუღლის მეწყვილეს ქმედება, როდესაც ძალადობრივად შელახული მეუღლის განიშვერებს და ითაკილებს. მეორე მდგომარეობა შესაძლოა ნებისმიერ ადამიანის ცხოვრებაში მოხდეს ცდომილება და მან გაიაზროს იგი და მოტრიალება ნახოს. ღირსეული იქნება იმ მეორე ნახევრის დახვედრა, თუ კი მას ხელს შეუწყობს ამისთვის და არასწორი ქმედებისგან, ცნობიერებისგან მოატრიალებს და სწორედ შეცდომა დაშვებულს მიიღებს და მის სულიერ მორალურ რეაბილიტირებას მოახდენს. ამავე დროს გავითვალისწინებ, ხშირად ეს ხდება ხოლმე, თქვათ, დედათა ბუნებაში შეიძლება ერთხელ და ორჯერ მოხდეს, მაგრამ ამ ძალიან არასერიოზულად უყურებთ ხოლმე და არ უყურებთ დიდ განზრახვად და შეცდომად, როდესაც მამაკაცი ამას აქტიურად ეწევა. გულისხმობთ სიძვითი შეცდომა, არა ეს ზოგადად მსოფლიოში პრობლემა არის, მარტო საქართველოში არ არის ეს ცნობიერება, ჩვენი გადასახედით ვიმშელებთ, ეს მსოფლიოს აქტიური პრობლემა არის, ცდომილება ორივე მხარის პასუხისგებლობას თანაბრად აკისრებს. ამიტომ თუ კი მისი ქმედება, მეუღლის ქმედება არ იყო მიზანგანზრახული, არ იყო სისტემატიური, არ იყო გააზრებული, ჩვენ გვმართებს მისი ნაკლებების შეცდომა. სხვა მიზეზი, აი თქვენ რაზეც პასუხობდით, ამას საღვთოს ჯული არ უშვებს. შესაძლოა პრაქტიკაში ცალკეული მოქმედებები ვნახოთ, მაგრამ საღვთოს სწავლება ჩვენ სხვაგვარი მიზეზით გაყრის უფლებას არ გვაძლევს. მამა ლევან, სტანდარტული ოჯახი ჩვენ წარმოგვიდგება ცოლი, ქმარი და შვილი. თუმცა არიან ოჯახები სამწუხაროდ ან შვილები. სამწუხაროდ არსებობენ ოჯახები, სადაც ბავშვები არ არიან. ასეთ დროს არც თუ ისე იშვიათად მშობლები ურჩევენ ხოლმე შვილებს, რომ დაანგრიეთ ეს ოჯახი, გაშორდით და ის სხვა მოიყვანე და იქნებ იქ მაინც ყავდეს ამ პირიქით თუ ეს მამაკაცის პრობლემაა, ქალს ეუბნებიან რომ გათხოვდი, ხო გინდა შვილი. აი ესეთ დროს რამდენად მტკიცე უნდა იყოს ქმრის პოზიცია, რომ არ მოექცეს ესეთი ცუდი ზეგავლენის ქვეშ. კეთილი, მე შევახსენებ ესეთ მაგალითს. თესლი არსებობს სულიერი და არსებობს ფიზიკური. სულიერი თესლი, როდესაც დაითესება, აი იოანე ნათლისმცემელი, რომელიც დედისერთა იყო და მან სამყაროს უდიდესი მისია გაუწია და დღემდე სამყაროს ახსოვს. ნათლისმცემლის თანამედროვე უამრავი ადამიანი იყო, რომელმაც თქვათ ოჯახი შექმნა ნაყოფიერება, გაამრავლა მან თავისი მოდგმა
და ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს ვინ არიან შესაძლოა ბევრი მათგანი აღარც არიან მიუხედავად იმისა რომ მათ მრავალშვილიანობა აღასრულეს ამიტომ არსებობს ნაყოფიერი სულიერი რას ნიშნავს ეს ხო თესლი სულიერი გავიხსენოთ ჩვენ ილია და ოლღა გავიხსენოთ იოქჩიმე და ნინო არც ერთ წყვილს არ ყავდათ შვილი მაგრამ მათ ცხოვრებაში ჩვენ ცნობიერებაში დატოვეს უზარმაზარი რამ რომელთაც ცხოვრების სახენი არიან და იყვნენ ადამიანები რომლებიც დღევანდელი საზოგადოება კაცობრიობა წარმოდგება მაგრამ იყვნენ ადამიანები რომლებიც მრავალი შვილი შექმნეს მაგრამ არასახე ცხოვრებისეული კვალი მათ მექანიკურად მოიხადეს ის ფიზიოლოგიური ვალი და საზოგადოებრივი პასუხისგებლობა სამოქალაქო გზა შინაგანი არ გაუვლიათ არის ეს გამოხატული არის ეს გამოუხატველი მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის შესაძლოა მე ცხოვრებაში არაცნობადი ვიყო უჩინო ვიყო მაგრამ ჩემი ცნობიერება იყო ჯანსაღი რომელთაც მე საზოგადოებას ვემსახურები მიუხედავად იმისა რომ მე მქონდეს ეს და შესაძლოა ადამიანი ვიყო ცხოვრობდე ყველაფერს ვაკეთებდე მაგრამ არ მქონდეს განცდა აი სწორედ ილია და ოლღას მაგალითს გავხსენებ მათ გავლეს ეს ცხოვრება ვიცით საგურამოში მოხდა ცნობილი ფაქტი როდესაც ილია წერდა და მოსამსახურეს ჭიქა წყალი მოთხოვა და ოლღა ზემოდან ეშვება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კისრის ტეხით დაგორდება კიდეც და ატყდება ალიაქოთი რომლის გამოც ილია შეწუხდება რომ რა მოიმოქმედა რამ განაპირობა ასეთი ვითარება რომ ილია ოლღა ასე ასაკში შესული ასე რიგად მოქმედებს და ოლღა უსაყვედურებს რომ ხო იცი ილია როგორ მიყვარხარ რამდენად ძვირფასია ჩემთვის თუნდაც ჩემთვის ჭიქაწყლის მოწოდება და მსახურებს ხვებს რატომ ავალებ მომეცი საშუალება პარტნიორობის იგივეს ვიტყვი ექვთიმეს და ნინოზე როდესაც მათ ნინომ ექვთიმეს ცხოვრება გაუიოლა ემიგრაციაში და იქ იმ დროს როდესაც თანამოაზრე არავინ არ ყავდა და თვით ქართული საზოგადოება დელეგაცია პირიქით დაპირისპირებაში იყო ექვთიმესთან ერთადერთი თანამოაზრე მას და ერთგული მიუხედავად იმისა რომ ის არ იყო ეთნიკურად ქართველი სწორედ თავისი სიყვარულით თავისი ცნობიერებით გვერდში მდგომიყავდა ნინო სხვადასხვა საკითხს შევეხეთ ამ ბევრს ვერ ამ მცირე დროში მაგრამ მაინც ბოლოს დასასრულისკენ მიდის ჩვენი დრო აღარ არის ბევრი შეკითხვის დასმის შესაძლებლობა კითხავთ რა ამყარებს გარდა სიყვარულისა კიდევ რა ინარჩუნებს ოჯახს რა ამტკიცებს მას ისევ სიყვარული არის მიზეზი რომლითაც ეს არის მადლი საფრთხო მადლი რომლითაც ჩვენ ჯვარს ვწერთ ეს არის საფუძვლის ჩაყრა იმიტომ რომ მადლზე დგებიან და ამიტომ თავიდანვე მნიშვნელოვანია რომ წყვილები როგორ ცხოვრებას იწყებენ ალბათ რუსელი სასაუბრო იქნება მაგრამ აღნიშნავ ძალიან არასწორია ქორწინება ეს წინანდელი გარკვეული გამოხატულებანი ქორწინების წინა ურთიერთობანი რადგანაც შენ ცხოვრების მომავალს რაზე აყუფუძნებ არსებითად მნიშვნელოვანია ყარად გახარ სიწმინდეზედ გახარ თუ დალებად მდგომარეობაზე ეს განსაზღვრავს და ამის შემდეგ კიდევ რა მუდამ გააზრება რა არის შენთვის ოჯახი მიუხედავად იმისა რომ არც თუ ცოტა დრო გავიარე 27 წელი იყო როდესაც მე დავქორწინდი დღემდე ჩემმა 16 წელმა გადაფარა მთლიანად წინარე 27 წელი და მე ვთვლი რომ ესენი მუდამ ჩემი ცხოვრების თანამდებნი იყვნენ როდესაც ყოველდღიურად მათ აღიქვამ უყურებ და ცხოვრების რუტინაში არ ერთვები და ჩვენთვის არ ხდება ეს რაღაც მოვალეობა წავედი სამსახურში მოვედი მოვიტანე და ამითი თავს ვიწონებ არამედ მე ვაცნობიერებ რისთვის ხორობ თუნდაც თელმა საზოგადოებამ კაცობრიობა უარყოს მე ვიცი საღამოს სად ვისთან მივდივარ რისთვის მივდივარ ყოველი შესაფარში ალბათ თუნდაც აი მარტივი რა საშურია სკოლაში მოყვანა ის ფაქტი ბაღში სპორტზე თუ ასე შემდეგ შეხვედრითი მომენტები როდესაც ემოციებს ვცვლით ეს მუდამ უნდა მოხდეს თუ ჩვენ ემოციებს ოჯახის წევრებში არ გავცვლით ძალიან გაგვიჭირდა მადლობა შევახსენოთ მაყურებელს სახელმწიფოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი საუბრობდა ოჯახის სიწმინდის შესახებ პირდაპირ ეთერში და გრძელდება ჩვენი გადაცემა მომდევნო სტუმრით მალე დაგიბრუნდებით ახლა ერთსულოვნების ეთერში ლოცვის დროა დაგვალოთ 17 მაისს 17 საათზე ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყება საზეიმო მსვლელობა.
რუსთაველის გამზირის გავლით ცვლილობა დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დალოცავს მონაწილეებს და გადაიხდის პარაკლისს. პარაკლისის შემდეგ ტაძრის ეზოში გალავანთან გაიმართება კონცერტი. შემოგვიერთდით. ჩვენი ოჯახი, ჩვენი ღირსება. ამოუჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და.
ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. რა დროა ახლა რუსუდა? ხუჩაბათია. ახლა დროა, როდესაც უნდა ჩავრთოთ გუგა, ჩვენი თანამშრომელი, ჩვენმა ერთგულმა ტელემაყურებელმა კარგად იცის, რომ ყოველ ხუჩაბათს საღამოს 8 ნახევარზე ჩვენს ეთერში გადის გადაცემა პასუხობს მოძღვარი, მისი წამყვანი გუგამ გალობლიშვილი თვითონ ჩაგვერთვება და გვეტყვის თუ ვინ ეყოლება სტუმრად და რა თემაზე ისაუბრებენ. დილამშვიდობისა გუგა. მოგესალმებით, ხუჩაბათს 16 მაისს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში ტრადიციულად გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში საღამოს 8:30-დან დაგვირეკოთ ნომერზე 2301515 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერში მოგწეროთ თქვენი კითხვები. გელოდებით. წარმატებები გუგა. წარმატებები უსურვებთ გუგას. ჩვენი მომდევნო სტუმრები, რომლებიც ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრებენ. ალბათ კარგად მოიხსენება ტელემაყურებელს, რომ 18 მაისს აღინიშნება მუზეუმების საერთაშორისო დღე და საქართველოს ეროვნული მუზეუმი უერთდება ამ კამპანიას სახელწოდებით ღამე მუზეუმში. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ვრცლად მოწვეულ სტუმრებთან ერთად. ჩვენთან იმყოფებიან ქალბატონი დარეჯან ცოლწენიძე, რომელიც გახლავთ ეროვნული მუზეუმის საგანმანათლებლო დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ამავე დეპარტამენტის ღონისძიებების კოორდინატორი ქალბატონი შორენა ციკლაური. ქალბატონებო, მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ყოველ წელიწადს გამოვეხმაუროთ ამ თარიღს, რადგან ვფიქრობთ რომ მართლაც მნიშვნელოვანია. მეტი ინფორმაცია ჰქონდეთ ამ დღესთან დაკავშირებით საზოგადოებას და განსაკუთრებით ბუნებრივად ჩვენი სამიზნე კატეგორია, ჩვენი ერთგული ტელემაყურებელია. რა მოხდება მარტივად დავსვამ ქალბატონ დარეჯანს შეკითხვას 18 მაისს რა ფორმით უერთდებით ამ არაერთ სხვათა შორის საინტერესო დაგეგმილ ღონისძიებას. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, გმადლობთ მოწვევისთვის. იცით 18 მაისი 1977 წლიდან არის აღიარებული როგორც მუზეუმების საერთაშორისო დღე. ერთ დღე დაწესდა არსებობს ესეთი ორგანიზაცია აიკომი, რომელიც არის მუზეუმების საერთაშორისო საბჭო და ამ საბჭოს მიერ დაწესდა ეს დღე. ამის შემდეგ მეტი და მეტი მუზეუმი უერთდება, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ამ დღეს და ამ დღის აღნიშვნას. იცით რა, მას შემდეგ რაც ეს მუზეუმი აემსახით შეიქმნა როგორც ეროვნული მუზეუმი, რომელიც 2004 წლიდან არსებობს, გაერთიანება, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ეროვნული მუზეუმი მოიხსენებათ არ არის ერთი მუზეუმი, ხო? ეს არის ქვეყნის უდიდესი მუზეუმების გაერთიანება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. აი 2004-5 წლებიდან უკვე აღინიშნება ეს დღე ჩვენთან. სანამ ღამეზე გადავალთ, იმიტომ რომ მუზეუმის ღამეც ამ თარიღის შემადგენელი ნაწილია, მაგრამ პრინციპში დამოუკიდებელი ივენთია, ესე რომ ვთქვათ. თვითონ 18 მაისს მინდა გითხრათ, რომ ყველა მუზეუმი იქნება, ყველა ინსტიტუცია, რომელიც შედის ეროვნულ მუზეუმში, იქნება ღია დილიდან დამთვალიერებლისთვის და იქნება უფასო შესვლა ყველა მუზეუმში. ანუ ყველა დამთვალიერებელს დილის 10 საათიდან საღამოს 6:30-მდე შეიძლება რომ მობრძანდეს და დაათვალიეროს ყველა ეს მუზეუმი სრულიად უფასოდ. არავით არის ბილეთის და არანაირი საფასურის გადახდა მათ არ მოუწევთ. ტურისტებისთვის რა მაგარი შესაძლებლობაა? მე სხვა ქვეყანაში ვინატრებდი ასეთ ტურისტებისთვის და მათ შორის მოსახლეობისთვის.
თუმცა რა ხდება ღამე მუზეუმში? ღამე, ეხლა რა ხდება? ღამე მუზეუმში ასევე არის ძალიან სახალისო და ძალიან ცოცხალი აქტივობა მუზეუმების ცხოვრებაში. ჩვენი მუზეუმი მინდა გითხრათ, რომ განსხვავებით ბევრი სხვა მუზეუმისგან, რაც სამწუხარო რეალობაა საქართველოში, რომ შეიძლება არ არის სამუზეუმო ცხოვრება ზოგადად ისეთი აქტიური, როგორიც უნდა იყოს, მაგრამ ეროვნულ მუზეუმზე ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენ მუზეუმში შემავალი მუზეუმები შეიძლება სწორედ იმის გამო, რომ არის უდიდესი მუზეუმები და მთელი ჩვენი ქვეყნის საგანძური და კულტურული მემკვიდრეობა ფაქტიურად განლაგებულია ჩვენს მუზეუმებში. ამის გამო ნამდვილად ძალიან ცოცხალი აქტიური ცხოვრება გვაქვს, მაგრამ არა, ცუდად შეგაწყვეტილეთ, მე მგონი, უბრალოდ გადამებადა შეკითხვა, კონკრეტულად აი ამ პერიოდში თუ გამოიფინება ხოლმე განსაკუთრებული ექსპოზიციები, თქვა ის რაც ყოველდღიურად არ შეუძლია დამთვალიერებელმა რომ იხილოს. იცით რა, აი ახლა რო გითხრათ რომ აი რაღაც განსაკუთრებული და უნიკალური რაც ხოცხოს დაფორ, არა, მაგრამ ამ პერიოდში ეწყობა ასევე მუზეუმის კვირეული, აქ არ არის ყოველ დღეზე საუბარი, ამ კვირის განმავლობაში ძალიან დატვირთულია ჩვენი მუზეუმი ღონისძიებებით. არის ესე იგი ლექციები, შეხვედრები, რაღაცა გამოფენების გახსნები, კი, ბევრი გამოფენა საინტერესო იხსნება ამ დღეებში, რომელსაც ასევე გეპატიჟებით თქვენს დასაკვირველი მაყურებელსაც. აქ მომღერალთა გუნდებიც არის, როგორც ვიცი, ჩართული. ძალიან საინტერესო პროგრამაა. მაგრამ ვიდრე გაგაცნოთ ეს და თქვენს მაყურებელსაც რომ იცოდეთ, სად არა როგორ ჩატარდება, რომ მობძანდნენ და გვეწვიონ ამ დღეებში. ესე იგი 18 მაისს სანამ ღამეზე გადავიდოდე, მინდა გითხრათ, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ღიაცის ქვეშ ეთნოგრაფიული მუზეუმი არის ჩვენი ერთ-ერთი შემადგენელი ინსტიტუცია. იქ მუზეუმის ღამე აღინიშნება დღისით. იმიტომ რომ ძირითადად ბავშვებისთვის არის იქ სხვადასხვა აქტივობები მოფიქრებული და ამიტომ ღამე ცოტა გართულდებოდა იმ სივრცეში, ღიაცის ქვეშ მაინც ბავშვების მოყვანა. ცხადია. ამიტომ მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილი არის არაჩვეულებრივად საინტერესო შემეცნებითი გასართობი თამაშები და ასე შემდეგ მუზეუმის სივრცეში ბავშვებისთვის. დილის 10 საათი მოკლედ რომ მოგახსენოთ ბავშვებით. კი, ესე იგი, უპირველეს ყოვლისა არის რა თქმა უნდა ექსპოზიციების დათვალიერება, რომლებიც იქ არის წარმოდგენილი მუდმივის და დროებითი, რომელიც სრულიად უფასო იქნება. გარდა ამის არის გაცოცხლებული ისტორიები, რომლებიც წარმოდგენილია სხვადასხვა ზონაში ამ ეთნოგრაფიული სივრცის ჩვენი მუზეუმის. გარდა ამ გაცოცხლებული ისტორიებისა 11 საათიდან უკვე იწყება არის ჯერ საუბრები ეკოლოგიაზე. 12 საათზე პრეისტორიული ტექნოლოგიები ბავშვებისთვის ძალიან სახალისო ქვის იარაღების დამზადება, როგორ ხდება თვითონ ისინი ჩართულებიან ინტერაქტიული პროცესია. შემდეგ შემეცნებითი გასართობი თამაშები, პირველი საათიდან ტრადიციული შეჯიბრი მშვილდოსნობაში, პირველყოფილი მონადირე. ხო, პირველი და 5 საათამდე ეს ყველა ისტორიას აცოცხლებთ ბავშვებისთვის. რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, დაწყებული, კი. და შემდეგ პირველი და 5 საათამდე ეს არის ხალხური რეწვის გაკვეთილები. ეს არის ტრადიციული გდურგლობა, ქსოვა, მეთუნეობა, ხეზეკვეთა და ბავშვებს და არა მარტო ბავშვებს, ყველა მისულს თუმცა საშუალება აქვს ჩაერთონ აი ამ აქტივობებში და თვითონ გამოსცადონ თქვა ეს ყველაფერი როგორ კეთდება. საერთოდ აი ეს ტრადიციული რეწვის გაკვეთილები არის ყოველ შაბათ-კვირას გაზაფხულიდან მოყოლებული გვიან შემოდგომამდე ეთნოგრაფიულ მუზეუმში მუდმივად იმართება ესეთი რაღაც შაბათ-კვირას და ამ დღესაც რა თქმა უნდა კიდევ უფრო დიდი ინტენსივობით აღნიშნავთ ამას. კალტონ შორენა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პოზიციის მოსმენა. ზოგადად როგორ შეაფასებდით, როგორც ამ სფეროს წარმომადგენელი და ღონისძიებების კოორდინატორი, აი ამ აქტივობებს, რამდენად უფრო ახლოვდებიან იგივე ახალგაზრდა თაობა, გნებავთ ბავშვები, აი ამ სივრცესთან, ერთგვარად ჯადოსნურ და საინტერესო სივრცესთან, რომელსაც მუზეუმი ჰქვია. მოგესალმებით, რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ჩვენ არა მხოლოდ ამ დღესთან დაკავშირებით გვაქვს ბავშვების დაახლოება, საზოგადოების აქტივობა, ჩვენ სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტები გვაქვს. ბავშვებთან დაკავშირებით და ესე რომ ძალიან ესეთი საინტერესო ამბები ხდება ხოლმე. რაც შეეხება ზოგადად 18 მაისს პირველ რიგში მე მინდა რომ ეროვნული მუზეუმის და ჩემგან პირადად მადლობა გადაუხადო იმ ყველა კოლექტივს, რომელიც წლების განმავლობაში არა მხოლოდ ეს 18 მაისს და ზოგადად ჩვენს ღონისძიებებში იღებენ ხოლმე მონაწილეობას, განსაკუთრებით აუცილებლად უნდა აღნიშნო საქართველოს მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე. და აუცილებლად ზაქარია ფალიაშვილის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა აწლედი ნამდვილად დაუზოგავად და სრულიად ვანგაროთ ჩვენს გვერდით არიან.
რაც შეეხება კონკრეტულად 18 მაისის მუსიკალურ მხარეს. ძალიან მრავალფეროვანი გვაქვს. დატვირთულია. ჩაერთვით თუ შეიძლება, ქალბატონი შორენა არის ხომ პასუხისმგებელი მუსიკალურ გაფორმებაზე, ჩვენი ღონისძიებების. ამდენად ძალიან საინტერესო მუსიკალური ნომრები იქნება ჩართული, თუ უკვე ღამეზე გადავალთ. ესე იგი, მე აქამდე გიყვებოდით ეთნოგრაფიულ მუზეუმში რა ხდება დღისით. და საღამოს 9 საათიდან ღამის პირველ საათამდე ასევე ყველა მუზეუმი იქნება ღია და ნებისმიერ მსვლელს შეუძლია მობრძანდეს ისევ უფასო და გარდა დათვალიერებისა, ჩვენი მუდმივი და დროებითი ექსპოზიციებისა, იქნება ძალიან საინტერესო ღონისძიებები შეთავაზებული, როგორც ბავშვებისთვის, ასევე დიდებისთვის და აი მე ამაზე მოგიყვებით მუსიკალური ნომრებით. და მათ შორის კი მუსიკალური ნომრებიც, რომელზეც შორენა მოგვიყვება ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად და მე მაინც მინდა რომ გავაცნო მაყურებელს, აი რას თავაზობთ თქვა ამ წელს მუზეუმის ღამეს, აი მაგალითად ჯანაშიას მუზეუმში, რომელიც არის რუსთაველი 3, გარდა ამ დროებითი და მუდმივი ექსპოზიციების დათვალიერებისა, რაც უკვე აღნიშნე, არის შემეცნებითი თამაშები და აქტივობები მუზეუმის ფოიეში ბავშვებისთვის, ანუ მომზადებული იქნება სხვადასხვა კუთხეები, სადაც ადამიანები, ვინც მობრძანდებიან ბავშვებთან ერთად, მათი ბავშვები შეიძლება ჩაერთონ ამ თამაშებში და შემეცნებით აქტივობებში. მოგეთ, ყველა ასაკის ვიზიტორისთვის იქნება აბსოლუტურად არის გამზადებული. კი, არის ესე იგი გამოფენების გახსნები იქნება კოსტიუმირებული პერფორმანსი ჩვენთან ჯანაშიას მუზეუმში, 9 საათიდან მოყოლებულია ფოტოსესია მითოლოგიური ღამე მუზეუმში, აი ამ სათაურით მოკლედ. ანუ ძალიან დატვირთული იქნება. ახლა მუსიკალურ მხარეზეც მოვისმინოთ, საინტერესო იქნება. დიახ. ესეც მნიშვნელოვანი კომპონენტია ასე ვთქვათ ამ პროცესში. მინდა გითხრათ, რომ ეს კოსტიუმირებული პერფორმანსი ძალიან საინტერესოა და მათთან შეგიძლიათ სურათები გადაიღოთ. რაც შეეხება ახვლედიანის მუზეუმს, აქ როგორც გითხარით, ნიჭერთა აძლედის 2 ტრიო იქნება წარმოდგენილი. კალბატონი ნინო ბახტაძე არის პედაგოგი. უნიჭერესი ბავშვები არიან და მოსას. სიმი მე მგონი, თუ არა ვწდები. არა, ვწდებით ჯერჯერობით თუ დამატებით გეტყვით. გაცდით რაღაცა. კი ბატონო. ისიც ძალიან აწლედის ბავშვები მართლა უნიჭერესი ბავშვები არიან და მადლობა მათ პედაგოგებს და ხელმძღვანელებს. რაც შეეხება სიმს, ეს იქნება გალერეაში, ეროვნულ გალერეაში, წარმოადგენენ ბავშვები და შეასრულებენ როგორც ქართულ ისე კლასიკურ ნაწარმოებებს, კინოფილმებიდან ნაწარმოებებს და მგონი ძალიან საინტერესო. მინდა აღვნიშნო ქარვასლა, თბილისის ისტორიის მუზეუმი. სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ აქ ქართული ცეკვის სახალხო დამსახურებული ანსამბლი ეგრისი ბატონი გიორგი ფილიშვილის ხელმძღვანელობით იქნება. აი ძალიან საინტერესო პროგრამით, ძალიან დინამიური ფოლკლორული ქორეოგრაფიული ანსამბლია და ულამაზესი სანახაობა იქნება, მინდა გითხრათ. ამის ძალიან ვამაყობ ამ ბავშვებით მე. რაც შეეხება უკვე ჯანაშიას სახელობის საქართველოს ისტორიის მუზეუმს, იქნება 2 ლოკაცია. ეს არის პირველი ფოიე, სადაც იქნება გუნდი, ვაჟთა გუნდი 21 სკოლის. ბატონი არჩილ უშვერიძის ხელმძღვანელობით არ ვიცი როგორ გამოვთქვა ეს ბავშვები რამდენად ჯერთი ლამაზები არიან ამ ჩოხაში, მეორე კიდევ ძალიან კარგად მღერიან და ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს. მე გადავინაცვლებთ მეორე ლოკაციაში, ეს არის ჩვენი ეზო, ასევე მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე გვეხმარება. ძალიან იქ იქნებიან გახსნიან ამ საღამოს ანსამბლი ალილომა ნანა ფერაძის ხელმძღვანელობით და საღამოს ეს თქო დაასრულებს ასევე მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ვოკალურ ინსტრუმენტალური ანსამბლი მზიური. დღევანდელი თაობა. თუ ამოვწურებთ ქალაქის ხელმძღვანელია. გავცდეთ დედაქალაქს, თქვათ რა მოხდება სიღნაღში, სვანეთში, სამცხე-ჯავახეთში, სადაც ასევე აღინიშნება სამწუხაროდ კონკრეტული პროგრამებს ახლა ასეთ საათობრივად ვერ ჩამოვიყალიბებთ. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველგან, სადაც სიღნაღის მუზეუმში ძალიან საინტერესო პროგრამა აქვს.
თავი ადამიანი უბრალოდ დაინტერესდეს კი, და ბატონო. გადაწყვიტოს, რომ ამ დღეს მუზეუმის 9 საათიდან რა პირველ საათამდე მუდმივად სულ ყველგან რაღაც ხდება. მე აქვე დამეხვა კარგი გაგებით თავბრუ, ანუ იმდენი რამე ხდება. და წარმომიდგენია როგორი შთამბეჭდავი იქნება მართლაც აი ძალიან დინამიური ოჯახის წევრებთან ერთად. ერთში უბრალოდ და მოინახულა. დიახ, და რა ვიცი, შინაარსობრივად არის დატვირთული. როგორი გამოფენებიც გვაქვს, მსგავსი გარემოს შექმნა შევეცადეთ ესე და ძალიან ბევრი ადამიანი მოგზაურობს სხვათა შორის ერთი ჩვენი მუზეუმი ისე არის განლაგებული, ნუ ეროვნული მუზეუმი ყოველშემ საკმაოდ ახლოს არის ეს ტერიტორიულად ერთმანეთთან და ძალიან ბევრი დადის ერთი ადგილიდან მეორეზე ხა. რა უნდა რუსთაველის 3-დან დაუშვათ ეროვნულ გალერეამდე მისვლას, ხო? იქვე არის სიონის ეკლესიის გვერდზე ქარვასლა, ხო? აი ესე დადიან ხოლმე თქვა და რაღაც ყველაფერს ნახულობენ ერთ ღამეში და არ ვიცი თქვენ გქონიათ თუ არა შესაძლებლობა თუ ყოფილხართ ოდესმე მუზეუმის ღამეს ჩვენ მუზეუმებში? მე კი ოღონდ არა თბილისში. არა თბილისში ხო და ძალიან შთამბეჭდავია. მართლა ჯადოსნური ღამეა. ხალხო ის საოცრება ხდება ჩვენც კი მის თანამშრომლობთ ამდენი წელი ამაში მონაწილეობას ვღებულობთ. აი მართლა რაღაც საოცრად ცოცხლდება მუზეუმები და არ ვიცი ყველა ასაკის დამთვალიერებელი, ყველა ბედნიერია რაღაც აი მართლა რაღაც საოცარი გამოსება არის ხოლმე და დავაზუსტოთ ძალიან მინდა გწიოთ თქვენთან ღამის პირველ საათამდე გამოყოფილი დრო ეს ღამე მუზეუმისთვის. აი ახსენეთ რომ ძალიან ბედნიერები არიან ხოლმე დამთვალიერებლები. ეს ყველაფერი ცხადია, კეთდება ვიზიტორებისთვის, ხო? იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა გახდეს ნაწილი, ასე ვთქვათ, და გააცოცხლოს ეს ყველაფერი, ხო? რამდენად აქტიურობენ კონკრეტულად ამ პერიოდში, ვთქვათ, გამოირჩევიან თუ არა ინტერესით და გსტუმრობენ იგივე სხვადასხვა სკოლებიდან, სხვადასხვა ასაკის ბავშვები, ტურისტები ალბათ მართლაც განსაკუთრებულად თუ კი აქვთ ეს ინფორმაცია მათ დაინტერესდებიან ამ თემით და ზოგადად რიგითი მოქალაქეები, ვისთვისაც კეთდება ეს ყველაფერი, ხომ არ ემდურით ხოლმე აქტივობას ვიზიტორების. არა, რას ძანებთ, აი პირიქით, აი ესეთი გაცხოველებული ის არის ხოლმე ინტერესი და იმდენი ვიზიტორი ყავს ხოლმე ამ პერიოდში, რა ვიცი. ძალიან. თუმცა ვერ ვიტყოდი რომ თქვა დიდ აქცენტს ვერ გავაკეთებდი ვერც ერთ ჯგუფს, იმიტომ რომ ეს სწორედ ისეთი ღამეა ხოლმე ის დღე, როცა ყველა კატეგორიის დამთვალიერებელი მოდის, დაწყებული უცხოელი ტურისტიდან დამთავრებული თქვა ოჯახური ჯგუფებით, რომლებიც შეიძლება სხვა დროს ისე აქტიურად ვერ მოდიან. სკოლებს და ბავშვებს რაც შეეხება რასაკვირველია მოდიან, მაგრამ მე როგორც საგანმანათლებლო დეპარტამენტის წარმომადგენელი, ჩვენ რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სამიზნე ჯგუფი ჩვენი ვისთან ჩვენ მუშაობთ, ეს არის სწორედ სკოლები და მოსწავლეები, არა? და ისინი ძალიან ინტენსიურად დადიან ჩვენთან მუზეუმში, ძალიან მრავალი პროგრამა გვაქვს მათთვის და კიდევ ერთი სასიხარულო ცნობა მინდა ახლა გავაჟღერო თქვენს თქვენი ტელევიზიის მეშვეობით, გუშინ იყო სწორედ პრესკონფერენცია და წარდგენა ამ პროგრამის რაღაც ახალი ეტაპივით დაიწყო ესე ვთქვათ საგანმანათლებლო ცხოვრებაში საქართველოს მუზეუმში, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე სამ მუზეუმში, ჩვენთან ჯანაშიაში, გალერეაში და ქარვასლაში დაიწყო ორგანიზებული მოსვლა ჯგუფების სკოლებიდან, რომელსაც ორგანიზებას უწევს განათლების სამინისტრო. აქამდე, რა თქმა უნდა, მოდიოდა ძალიან ბევრი ჯგუფი და კლასი ჩვენთან, მაგრამ ეს იყო დამოკიდებული მეტნაკლებად მასწავლებლის კეთილნებაზე, დაუშვათ მშობლებზე, თვითონ ბავშვების აქტიურობაზე. ახლა ეს მოხდება ორგანიზებულად. ორშაბათი დღე, რომელიც დაკეტილია საერთოდ მუზეუმებისთვის, სპეციალურად იღება სწორედ აი ამ სკოლის ჯგუფებისთვის. დიდი მადლობა, გვინდა გადაგიხადოთ. მოსვლისთვის პირველ რიგში ამ ინიციატივების გაცნობისთვის და იმ საქმისთვის, რომელსაც თქვენი კოლეგები ემსახურებით. და ვიზიტორებს ალბათ მართლაც ისღად არჩენიათ, რომ უბრალოდ არ დაიზარონ და გაატარონ ეს შესანიშნავი და შთამბეჭდავი დღე ღამე მუზეუმში. დიდი მადლობა შევახსენოთ ტელემაყურებელს დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ სტუდიაში საუბრობდნენ ეროვნული მუზეუმის საგანმანათლებლო დეპარტამენტის ხელმძღვანელი დარეჯან ძოწენიძე და ამავე დეპარტამენტის ღონისძიებების კოორდინატორი ქალბატონი შორენა ციკლაური. რუსუდან დაბრუნდებით სტუმართან ერთად. დროებით დავამშვიდობოთ მაყურებელს მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ მომდევნო სტუმრის დაგებრუნდებით დაგველოდებით. დროებით. წლის 17 მაისს იყოს ოჯახის სიმტკიცის და
მშობლების პატივისცემის და მოხსენების დღე. ამ დროს მთელი ორი უნდა გამთლიანდეს და უნდა აღვავლინოთ ლოცვები ერთითა პირითა და ერთითა გულითა და ერთითა გონებითა. მაისი ოჯახის სიწმინდის დღეა. ზეშინ ადამიანზე გარეთამზე შინ შემოდიო ზეშინ ადამიანზე გარეთამზე შინ შემოდიო გილოცავთ ოჯახის სიწმინდის დღეს. Zewshin shemodio Zewshin adam zegareta Zewshin shemodio Zewshin adam zegareta Zewshin shemodio Zewshin adam zegareta Zewshin shemodio ჩვენი ოჯახი, ჩვენი ღირსება. მაისი, 17 საათზე, ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით, რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყება საზეიმო მსვლელობა. რუსთაველის გამზირის გავლით მსვლელობა დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დალოცავს მონაწილეებს და გადაიხდის პარაკლისს. პარაკლისის შემდეგ ტაძრის ეზოში გალავანთან გაიმართება კონცერტი. შემოგვიერთდით. ჩვენი ოჯახი, ჩვენი ღირსება. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ ახლა ერთად ვახერხთ 17 მაისის ვიდეო რგოლი, სადაც მთელი საქართველო და მთელი მოსახლეობა ერთიანდება და ერთად აღვნიშნავთ ხოლმე ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღეს. ამავე თემით ბრუნდებით სტუმართან ერთად ეთერში შემოგვიერთდა საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი კოტე სვანაძე. დილამშვიდობისა და დიდი მადლობა რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო და მობრძანდით. მადლობა თქვენ. თემატურად გასული წლების 17 მაისის კადრები ნახეთ, თუმცა ალბათ აინტერესებს მაყურებელს რა მოხდება წლევანდელ 17 მაისს, რა ღონისძიებები გაქვთ დაგეგმილი. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ჩვენ წლიდან წლამდე გვინდა რომ მუშაობთ იმაზე, რომ იყოს უფრო მრავალფეროვანი და გარკვეული სიახლეები ვიტანოთ ღონისძიებებში. წელს გვაქვს მსგავსი ტიპის სიახლეები, არის ძალიან დიდი ფართომასშტაბიანი ღონისძიებები დაგეგმილი. პირველ რიგში ეს იქნება მსვლელობა, რომელიც დაიწყება რესპუბლიკის მოედნიდან საღამოს 5 საათზე, 17 მაისს. მსვლელობას რუსთაველის გამზირზე უკვე შემოვერთებიან სხვადასხვა გაერთიანებები, მათ შორის არიან საგვარეულოები, ჩოხოსნები, სასწავლებლები, სტუდენტები, სპორტსმენები და ბოლო შემოერთებაში იქნებიან ქორეოგრაფიული გაერთიანების ანსამბლები, დაახლოებით ეს იქნება 1000-მდე ბავშვი, რომელსაც ექნება ტრადიციული სამოსით, ესე ვთქვათ, გამოწყობილები იქნებიან და ესენი გაუძღვებიან შემდგომ აწყვრის ღვთისმშობლის ხატს მიეგებებიან და გაუძღვებიან. ეს იქნება ესე ვთქვათ კოსტუმირებული ლამაზი სანახაობა და ყველა ეს შემოერთებების ადგილზე ვინც არიან იქნებიან ესე ვთქვათ თავიანთ შესაბამის სპეციფიურ ფორმებში, ატრიბუტიკებით, მისალოცი ბანერები და ასე შემდეგ. ყველა მსურველი რიგითი მოქალაქე და მონაწილე, გარდა აი ამ შეკრების ადგილების, რაც ვახსენეთ, იკრიბებიან რესპუბლიკის მოედანს.
და აი ამ სულობას უკვე უერთდებიან ორგანიზებულად შემდეგ ესენი რაც უკვე ჩამოთვალეთ და ძალიან მისარგებლო ეთერით და მათ ყველას მოუხადო მადლობა, იმიტომ რომ ძალიან გულანთებულად ჩაერთო ყველა ის ადამიანი და ჯგუფი, ვისაც ჩვენ მივმართეთ და ვთხოვეთ ესე რომ ვთქვათ მონაწილეობის მიღება. წირვის დასრულების შემდეგ ხდება რამე ვთქვათ? არაფერი იწყება. ჩვენ მიერ დაგეგმილი ღონისძიება. უშუალოდ ეს ოფიციალური ღონისძიება, რომელიც ეხება ამას და რომელსაც ორგანიზებას უწევს ჩვენი მოძრაობა დავითიანი კომიტეტთან ერთად, საორგანიზაციო კომიტეტთან ერთად. ეს არის საღამოს 5 საათზე. შესაძლებელი არის რომ ამ დღესთან დაკავშირებით სხვა რიგი ღონისძიებები იყოს დაგეგმილი ინდივიდუალური ჯგუფების მიერ, თუმცა ჩვენ ამას უზრუნველყოფთ მხოლოდ ორგანიზებას საღამოს 5 საათზე და ბოლოს ბოლოს წელს გვაქვს ესეთი კარგი სიახლე, ეს მსვლელობა დასრულდება სამებაში, სადაც მისი უწმიდესობა დალოცავს ყველა მონაწილეს, აღავლენს პარაკლის და საღამოს 8 საათისთვის გაიმართება დასკვნითი კონცერტი სამების ეზოში გალავანთან, სადაც დღეს რეჟიმით უკვე მოწყობილია სცენა, მიმდინარეობს სამუშაოები და ვფიქრობთ, რომ ძალიან ლამაზი საღამო გამოგვივა, რომელიც დარჩება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს ლამაზი საბეჭდილებებით და კიდევ ერთი ლამაზი საღამო გველოდება წინ. ბატონო კოტა, ერთი კითხვაც არ ქვია პრინციპში ამას. ამ დღეს 17 მაისს სხვადასხვა ღონისძიებები იგეგმება ხოლმე და თქვენ ახსენეთ რომ ძალიან გულანთებით შემოგიერთდნენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. რამდენად მნიშვნელოვანია რომ მათ შეინარჩუნონ ამ გულანთებულობის პერიოდში გარკვეული სიმშვიდე და ყველანაირ დაძაბულობას გაერიდონ. კარგი შეკითხვაა, ჩვენ თავშივე ბევრჯერ გვითხოვს და ყოველთვის ამბობთ, რომ ემიჯნებით ყველანაირ ძალადობას, ზოგადად ეკლესია ემიჯნება ყველანაირ ძალადობას. ოჯახის დღე განსაკუთრებით არის დაკავშირებული სიყვარულთან, ურთიერთპატივისცემასთან, ოჯახის სიწმინდესთან, ეს თავშივე გამორიცხავს ყოველგვარ ძალადობას და ასევე მინდა მოვუწოდოთ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც დაუშვათ მსგავსი ტიპის ღონისძიებაში რაღაცა თავისი ხედვა აქვს, თავი შეიკავოს ამ დღევანდელ დღესაც ზოგადადაც თავი შეიკავოს ძალადობისგან, იმიტომ რომ ეს არ არის პირიქით ეს აზიანებს როგორც ეკლესიას, ისე სახელმწიფოებრივ დამოკიდებულებას საზოგადოების თვალში და არა მარტო საზოგადოების თვალში, საერთაშორისო ასპარეზეც. ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ლამაზი და კარგი დღე ვაჩუქოთ ხალხს და ეს იყოს ესე რომ ვთქვათ საქართველოსთვის საამაყო და საიმიჯო დღე. კეთილი. კოტე, თქვენ ბრძანდებით ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი, საკმაოდ მრავალ ღონისძიებას გეგმავთ ხოლმე, არაერთხელ ვისაუბრია და საკმაოდ საინტერესო აქტივობით გამოირჩევა ეს მოძრაობა, რომელიც საპატრიარქოსთან არსებობს. კონკრეტულად თქვენთვის, რიგითი ადამიანისთვის, რას ნიშნავს ოჯახი, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ დღის აღნიშვნა და აქვე კითხავთ, რატომ იწევს ეს აზრთა სხვადასხვაობას ვერ ვიტყოდი, ალბათ უფრო გარკვეულ ნებათა ღელვას საზოგადოების არც თუ ისე მცირე ნაწილში. პირადად ჩემი დამოკიდებულება რომ არ იყოს ოჯახის სიწმინდის დღისადმი, რომელიც დააწესა მისმა უწმიდესობამ 17 მაისს და რომელსაც ემთხვევა ასევე აწყურის ღვთისმშობლის შემობრძანება ერთკვირიანი მოლოცვის შემდეგ თბილისში. ეს სიმბოლური დამთხვევები რო არ იყოს, პირადად ჩემი ჩართულობის ასე რომ ვთქვათ ხარისხი არ იქნებოდა ისეთი, როგორიც ახლა მე გამაჩნია, იმიტომ რომ ეს ვყავს ოჯახი და ბევრი ადამიანი, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში მონაწილეობას ღებულობს, ყველა არის გულანთებული, აღტაცებული, შვილებით მოდიან, ოჯახებით მოდიან, ნახულობენ ერთმანეთს და გარკვეულად ისეთი მუხტი და კარგი ლამაზი, ესე რომ ვთქვათ, სითბო იგრძნობა და ამ ხალხში ეს გამოხატულების გრძნობა იმდენად დიდია, რომ ეს იწვევს ძალიან დადებით და პოზიტიურ ესე ვთქვათ განწყობას ხალხში. რა თქმა უნდა, ამას ახლავს რაღაც გარკვეული თემები, რომელსაც შეგნებულად მე ახლა არ შევეხები, იმიტომ რომ ეს არის რადიკალურად განსხვავებული საკითხი.
ოჯახის სიწმინდის დღე არის ის დღე, რომელიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, ყველა ჩვენთაგანისთვის, ვინც ოჯახის ფასეულობას და მის ფუნდამენტალურ ძირითად თვისებებს აფასებს და ყველაფერი ამის საწინააღმდეგო, რაც შეიძლება იყოს, ის ვერ მოვა ამასთან თავსებადობაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მაქსიმალურად ვიჩენთ ჩვენ ყურადღებას ამ დღისადმი და მაქსიმალურად გვინდა, რომ ორგანიზებულად გავუწიოთ და ხალხში მეტი პოპულარიზება უკვე ფაქტიურად ეს აქეთ ხალხისგან მოდის ეს ინიციატივა არა მარტო თბილისიდან, არამედ რეგიონებიდან უკვე გთხოვენ, რომ იქ რეგიონებშიც მოხდეს მსგავსი ტიპის ღონისძიებების დაგეგმვა და წლიდან წლამდე იმატებს ეს მოხდი ხალხში შესაბამისად. რაოდენობაც მე მგონი რაოდენობასაც ჩვენ წინა წლებს შევხედოთ 10,000-ობით ადამიანია, რომელიც ზარზეიმით გამოდის და სიხარულით გამოდის და უერთდება ამ ძალიან ლამაზ დღეს, რომელიც მისი უწყლოსობის მიერ დაწყესდა. ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონების ჩართულობა, იმიტომ საქართველოს მხოლოდ თბილისი არ არის. როდესაც მსგავსი ტიპის ღონისძიებებს გეგმავთ ესეთ მასშტაბურს და ესეთ მნიშვნელოვანს, რამდენად ყურადღებას აქცევთ ხოლმე რეგიონების ჩართულობას თუ ეხმარებით მათ თუნდაც ტრანსპორტირების საკითხში ან რაღაც გარკვეული საორგანიზაციო ჯგუფებით. ბოლო წლების პრაქტიკა რაც გვაქვს იმას მოგახსენებთ, იმიტომ რომ ეპარქიები თვითონ იჩენენ და რეგიონები ინიციატივას ჩვენ არ გვაქვს იმდენი რესურსი, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიებებში რეგიონების დონეზე ამ ეტაპზე გავწოდეთ, მაგრამ მაგალითად რესპუბლიკის მოედანზე ვიცით, რომ ძალიან ბევრი რაიონი და ნაპირებს ჩამოსვლას წელსაც და წინა წლებშიც ეს ხდებოდა. ამაში ხელს უწყობს როგორც ადგილობრივი ეპარქიები, ისე რეგიონალური წარმომადგენლები და კეთილნებით ესე რომ ვთქვათ ხდება შემოერთება. თუმცა ვფიქრობ, რომ მომავალში შესაძლებელია უკვე შეთანხმებით რეგიონებშიც გაკეთდეს მსგავსი ტიპის ადგილობრივი ღონისძიებები. კეთილი, ბატონი კოტე სვანაძე გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და იმ ინფორმაციისთვის, რომელიც გაგვაცნო ამ დღესთან დაკავშირებით. 18 მაისის დღეს, როდესაც სოფლიო აღნიშნავს მუზეუმების საერთაშორისო დღეს, რა თქმა უნდა, საქართველოს უერთდება და ჩვენი ჟურნალისტი ელენე ვადაჩკორეც გამოეხმაურა, რომელიც საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმს ესტუმრა. მოდით ერთად ვნახოთ რა დახვდა ელენეს იქ. საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმი ერთ-ერთი უძველესი მუზეუმი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ კავკასიის რეგიონშიც. მისი ისტორია 1899 წლიდან იწყება. ის იყო ერთ-ერთი პირველი ინსტიტუცია, სადაც საგამოფენო და სამეცნიერო განყოფილებებთან ერთად კომერციული განყოფილებაც ფუნქციონირებდა. მუზეუმის პირველი შენობა 1913 წელს მუშტაიდის ბაღში გაიხსნა, 2006 წლიდან კი აქ დადიანის 28 ნომერში ფუნქციონირებს. მემზადებით მუზეუმების საერთაშორისო დღისთვის და საინტერესოა 18 მაისს კონკრეტულად ეს მუზეუმი რას თავაზობს დამთვალიერებელს. პირველ რიგში მინდა ორი სიტყვა მოგახსენოთ აი ამ გამოფენის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენი მუზეუმი საკმაოდ ინტენსიურად არის ჩართული ყველა ღონისძიებაში, რომელიც ტარდება ხოლმე ჩვენს ქალაქში, ჩვენს სახელმწიფოში, ჩვენს ქვეყანაში. ერთ-ერთი აი ეს გამოფენა, რომელიც ახლა აქ არის, მინდა თქვენი ყურადღება მიგაქცევინოთ ამაზე, ეს არის ღვთისმშობლის წირხვედრობის დღესთან დაკავშირებული, რომელიც ქალბატონ ანოს ინიციატივით გაკეთა. ძალიან საინტერესო, ჩვენ ასეთ ექსპოზიციას სხვადასხვა არ გაგვიკეთებია. აქ არის წარმოდგენილი ძველი ჩვენი ნიმუშები და არის თანამედროვე ოსტატთა ნამუშევრები და აქვე არის აი ქალბატონი ლიან ბატონის სოლსო თქვა ის ოსტატები, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობენ. ფაქტობრივად აქ ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ის, რომ მუზეუმი ცოცხალი ორგანო და სახელოსნოები ერთად როგორ არიან ერთმანეთთან შერწყმული და როგორ გაჩრომობენ ერთად. რაც შეეხება მუზეუმის საერთაშორისო დღეს, ჩვენ ყოველთვის აღნიშნავთ ამას, აღნიშნავთ აი ბოლო წლებში უკეთ ტრადიცია ღამე მუზეუმში, აი ამ გიდით მიდის ეს თქვა ღონისძიება.
ამ 18 მაისს რა თქმა უნდა ასევე დაგეგმილეს გრანდიოზული გამოფენა, რომელზეც წარმოდგენილი იქნება ძალიან ცნობილი ბაბუხადი ესეთი მხატვარი ქალბატონის ნამუშევრები, განსაკუთრებით ამ 18 მაისის ღონისძიებაზე გვინდა ჩვენ გავამახვილოთ სწორედ იმ მიმართულებით ვთქვათ ყურადღება, რა აზრიც, რა ძირითადი არსიც აქვს დაკისრებული ჩვენს მუზეუმს. ქალბატონო იზოლდა, როგორც ვიცით, მუზეუმის სივრცეში არის სახელოსნოების მაკეტების ოთახი და ესეც შეგვიძლია რომ დავათვალიეროთ. ის გახლავთ ოთახი, სადაც სივრცე, სადაც ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს მურთულაძე ასეთი ავტორი, რომელმაც გააკეთა სხვადასხვა დარგის სახელოსნოთა მაკეტები და ჩვენთან არის აქ გამოფენილი. ახლა ამ მაკეტების არსებობა გარკვეულწილად იმაცაც ადასტურებს, თუ როგორი მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა სახელოსნოებსა და მუზეუმს თავიანთ თქვათ ისტორიის მანძილზე ერთმანეთთან და გარდა ამისა, ეს მაკეტები ჩვენ გვესაჭიროება კიდევ იმიტომ, რომ როდესაც ჩვენ აქ თქვენ ხედავთ სათამაშოები არის კერამიკის გაკეთებული, ეს მაკეტები გვესაჭიროება მეცეს, რომ როდესაც მოდის მაყურებელი, ჩვენ ვაჩვენოთ თუ რომელი დარგი როგორ იყო განვითარებული საქართველოში. მუზეუმში მუშაობს საკმაოდ ისე ინტენსიურად მოზარდებისათვის, ახალ ბავშვებისათვის საგანმანათლებლო პროგრამა. სწორედ აი ამ პროგრამების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი გახლავთ ამ სახელოსნოთა მაკეტები, როდესაც მოდიან მაწვილები, ბავშვები, როგორ ისინი ეცნობიან თუ როგორ მუშაობდნენ ჩვენი ოსტატები ამ სახელოსნოებში და რას ამზადებდნენ. და გარდა ამისა კიდევ საინტერესო არის ის, რომ ჩვენ ახლა ამ სახელოსნოებს წავიღებთ გამოფენაზე, ფესტივალზე, რომელსაც ვატარებთ რაბათის ციხის ტერიტორიაზე და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ის კიდევ ერთხელ დადასტურდება იმით, თუ რა ფუნქცია აქვს, რა ფუნქცია ჰქონდა ისტორიულად ამ მუზეუმს და რა მნიშვნელობა აქვს ამ მუზეუმის, ვთქვათ, დამოუკიდებლად არსებობას და მის განვითარებას. ეს უკვე ჩვენი მუდმივი ექსპოზიცია გახლავთ, რომელშიც სწორედ ისტორიული ნაწილი ამ მუზეუმის არის წარმოდგენილი. თქვენ თვითონ ბრძანეთ, როდიდან იწყება ჩვენი მუზეუმის ისტორია და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აი აქ წარმოდგენილი თქვა, ეს მუშარაბები, ეს მოზაიკის ნაწილი, რომელიც აქ არის, სწორედ იმ სასახლის აშენება, რომელიც მუშტაიდმა ააშენა თავის დროზე ამ ბაღში და შემდგომ ეწოდა სწორედ ამ ბაღს, ასე თქვა მუშტაიდის სახელი. იქვე იქნა, რა თქმა უნდა, შემდგომ აშენებული უკვე 1911 წელს სპეციალური შენობა მუზეუმისთვის, რომელშიც 913 წელს ოფიციალურად მუზეუმი გაიხსნა. ეს ფანჯრები აღმოსავლური სტილის იყო შემკული, მორთული ეს სასახლე, აქ ეს ნაწილია წარმოდგენილი და მეორე დარბაზში აქ ჩვენთან უკვე ჩვენ გამოფენილი გვაქვს უკვე ჩვენი ეროვნული ტრადიციული ხალხური რეწვის ხელოვნების ნიმუშები. აქ რამოდენიმე მიმართულებით არის წარმოდგენილი ჩვენი ტრადიციული ხელოვნება, ეს გახლავთ ეროვნული სამოსის სახით, რომელიც თქვენ ხედავთ ვიტრინაში წარმოდგენილი, ლითონის მხატვრული დამუშავება, ეს არის არაჩვეულებრივი, თქვათ, მინდა ამაზე გაჩვენო და შეგახედოთ, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ახალციხური ჭვირული, ლითონის ჭვირული დამუშავება. აქვე არის კავკასიის კუსტარული კომიტეტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სექტორის იყო ხალიჩების და ფარდაგების, ქსოვის აღორძინების საქმე, რომელიც სწორედ აი მის დაარსებასთან არის დაკავშირებული და იმ დროს შექმნილი აი ის არაჩვეულებრივი ხალიჩები არის აქ წარმოდგენილი. წარმოდგენილი არის კერამიკის თიხის ჭურჭელი, მოჭიქული ჭურჭელი, რომელიც ასევე ტრადიციულია და უძველესი დროიდან არის საქართველოში და ყველა კუთხის ფაქტიურად ტრადიციული სამოსი, ეროვნული სამოსი, რომელიც ჩვენ გვაქვს, აქ არის გამოფენილი. ხლა ეს არის ნაწილი იმ თქვათ ნივთებისა, რომლებიც ჩვენს ფონდებშია დაცული. ამ ერთ-ერთი უძველესი მუზეუმის ექსპონატები დამთვალიერებელს მოუთმელადელიან. 18 მაისს კი მუზეუმების საერთაშორისო დღეს საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმი აქ მოსულ სტუმრებს საინტერესო ღონისძიებებს შესთავაზებს. მაისს 17 საათზე ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყება საზეიმო მსვლელობა. რუსთაველის გამზირის გავლით მსვლელობა დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დალოცავს მონაწილეებს და გადაიხდის პარაკლისს. პარაკლისის შემდეგ ტაძრის ეზოში გალავანთან გაიმართება კონცერტი. შემოგვიერთდით. ჩვენი ოჯახი,
ჩვენი ღირსება. გრძელდება გადაცემა ძალიან სასიამოვნო სიახლით გამოვხსოვთ ეთერში სტუმრებთან საუბარს, თუმცა მანამდე მინდა ბოდიში მოუხადო ტელემაყურებელს ცოტა ხნის წინ ჩვენთან ბრძანდებოდა საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი ბატონი კოტესვანიძე, რომელიც 17 მაისს დაგეგმილ ღონისძიებებზე საუბრობდა და მე არასწორი ინფორმაცია მოგაწოდეთ. ღონისძიებები 17 მაისს დაიწყება 17 საათზე. ახლა შეგვიძლია გამოვხსოვთ სტუმრებთან საუბარი. გადაცემა ქართული ტრადიციული სამოსის შესახებ გამოიცა წიგნი, რომელიც საქართველოს მუზეუმის საცავებში დაცულ უნიკალურ მემკვიდრეობას აერთიანებს. თემაზე უფრო ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი ბატონი ზვიად გაბისონია და სამოსელი პირველის დამფუძნებელი ბატონი ლუარს ოკტაგონიძე. მოგესალმებით ბატონებო. გამშვიდობის ქრისტიანს. არაჩვეულებრივი ჭეშმარიტ. არაჩვეულებრივი სიახლით განვაგრძობთ ეთერს. როდის და რატომ გამოიცა ეს წიგნი? წიგნის საინტერესო მიზანი ამ წიგნის გამოცემის. ჩვენი თანამშრომლობა შოთა რუსთაველის ფონდთან სწორედ ამით დაიწყო, რომ არის ინტერესი ზოგადად. შოთა რუსთაველის ფონდის ძალიან ფართო სივრცეს მე ვერ ჩამოთვლი, ალბათ თავად იმის ხელმძღვანელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ეს ინტერესი, რომ მსგავსი კრებული, რომელიც იქნებოდა სამეცნიერო და ამავე დროს პოპულარულიც, თვალსაჩინო არა მხოლოდ ჩვენი ტრადიციით დაინტერესებული უცხოელებისთვის, არამედ უპირველესად ქართველებისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, რომ მათთვის გვეჩვენებინა, რომ ეს სიმდიდრე გვაქვს ჩვენ და ეს არის მცირე ნაწილი, რაც მოახერხეთ, რომ ზოგადად მიმგვეხილა აი გვიან პერიოდში კომუნისტებამდე რა მემკვიდრეობა გაგვაჩნდა. თვალსაჩინოებით, იმ მასალებით, იმ კონტექსტით, ძველი ფოტოსურათებით, სადაც ასახულია ეს ამით შემოსილი ულამაზესი ადამიანები, სხვადასხვა სამკაულები გარდა ნაჭრისა და ნაქარგობისა. და მე ვფიქრობ, რომ ეს კრებული დაინტერესებს ალბათ ყველა ასაკის და ყველა ერის წარმომადგენელს. შევახედოთ თუ შეიძლება. ორენოვანია, დიახ. მეორე ენა როგორია? საკმაოდ ინგლისური არის, საერთაშორისო ენა არის და ქართული ენა. უკანა ლამაზი, უკანა დაცაჭირდა. აუცილებლად რუსუდან, აუცილებლად. ახლა მეორე მხარე შეგვიძლია დავარქვათ ამას და გავაერთიანოთ. ეს არის ისტორიისა და ტრადიციების გააზრების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. როგორია თქვენი ჩართულობა ამ წიგნთან მიმართებაში? ეს გახლავთ რუსთაველის ფონდის დაფინანსება, რა თქმა უნდა, ეს არის ეროვნული სიამაყე. პირდაპირ გეტყვით, პირველ რიგში ბატონ ლუარსაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ საქმისთვის, რასაც აკეთებს. ეს კატალოგი ჩვენთან ერთად, ანუ ჩვენი დაფინანსებით გახლავთ სამოსელი პირველის და საქართველოს ეროვნული მუზეუმის ერთობლივი პროექტი. ძალიან საამაყოა, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემს მივლინებებში საზღვარგარეთ ერთ-ერთი საჩუქარი ეს კატალოგები მაქვს ხოლმე, იმიტომ რომ ნახავს თუ არა ამას ნებისმიერი ჩვენი უცხოელი კოლეგა ხდება რამხელა კულტურის, რამხელა ტრადიციების და რამხელა ერი ვართ. ძალიან მაგარი საჩუქარია. ბევრს მიეცით სხვათა შორის, ასე ვთქვათ, გაუმარტივეთ საქმე, რომ ფიქრობენ ხოლმე რომ რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი რა აჩუქონ იგივე უცხოელ კოლეგას. გაუმარტივეთ საქმე შეიძლება გახსოვს საუკეთესო საჩუქარი. წიგნების ნახვა თითქმის ყველა ბიბლიოთეკას აქვს გადაცემული და აი წიგნის მაღაზიებს წიგნის მაღაზიებში არა ეს, რადგან ფონდის მიერ არის დაფინანსებული და არ შეიძლება მხოლოდ საჩუქრად. მაგრამ ხელმისაწვდომია თითქმის ყველა ბიბლიოთეკაში. რუსუდან ჩიხტიკოპი შენც მოგიხდებოდა, ვფიქრობ. მე სხვათა შორის ხონდა იმის ბედნიერება, რომ სამოსელი პირველის ტანის სამოსი ჩამეცვა და ესე უცებ გადავწოვდებოდი ხოლმე იმ ეპოქაში, როდესაც ეს სამოსი მეცა. დაუბრუნდეთ წიგნს, საინტერესოა რა მასალა შევიდა მასში და აი რა რომელი საუკუნეების თქვათ აი ეს მოიცავს მე-18 საუკუნის ბოლოდან დაწყებული ფაქტიურად მე-20 საუკუნის შუა წლებამდე ეთნოგრაფიული მასალა ჩვენ მუზეუმებში, ეროვნულ მუზეუმებში დაცული ეს ძვირფასი ექსპონატები. რა თქმა უნდა, ეს იყო როგორც ჯანაშიას სახელობის ეროვნული მუზეუმი, ასევე ხელოვნების მუზეუმი და მინდა ყველა თანამშრომელს, ყველა მცველს ფონდისაც მადლობა მოახსენო, მათ უძვირფასესი მასალა გადაარჩინეს და გაგვიზიარეს და ჩვენ საშუალება ჰქონდა, რა თქმა უნდა, ერთ კრებულში ვერ შევიდა ეს და ჩემთან ერთად უპირველესად უნდა ვახსენოთ
ელდარ ნადირაძე, ამ წიგნის ავტორი, თანაავტორი და ქალბატონი იზოლდა მელიქიშვილი. აი ფოტოების ნაწილი ძალიან საინტერესო ფოტოებია დამასწარით. ნუ როცა თქვენთან საუბრობთ, არ არის გასაკვირი ამ ფოტოების უნიკალურობა, მაგრამ სად მოხდა კიდევ მოძიება, ვთქვათ, მხოლოდ არქივიდან შევიდა თუ საოჯახო ფონდებიდან ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა, აი როგორი სამოსი იყო შემორჩენილი, მსგავსი გვეჩვენებინა უკვე შემოსილი და აი ეს პარალელი რომ თვალსაჩინო ყოფილიყო ბევრი ისეთი აქსესუარი და სამოსი, აი მაგალითად თუნდაც ფაფანაკი. რომ ვერ წარმოიდგენო ეს თავსაბურავია თუ არა აჩვენე კონტექსტში. რომ აი როგორ ეხურათ, ამიტომ ბევრი რამ სამწუხაროდ ჩვენ აი ამ მძიმე პერიოდმა კომუნისტების ამ გრევის პერიოდმა დაავიწყა. საერთოდ მოხდა ისე იდეოლოგიამ, ფაქტიურად აი ეს ძველი ინერცია დაგვავიწყა და მე ყოველთვის მშურდა იაპონელების, რომელთაც მოახერხეს პარალელურად უმაღლესი ტექნოლოგიების განვითარებისა შეინარჩუნებინათ ძალიან ძლიერ ფესვზე ტრადიცია და იმედი მაქვს რომ ჯერ კიდევ არ არის დაკარგული და ჯერ კიდევ არ არის დაკარგული პირიქით მე მაგალითად ვფიქრობ რომ ეხლა აღორძინების ხანა დგას საქართველოში ამ კუთხით იმიტომ რომ საქართველოში 2016 წლიდან თუ არ ვჩნდები სამოსის დღეც აღინიშნება ჯერ არ არის ისეთი მასშტაბური როგორიც უნდა იყოს და როგორიც ეკადრება ქართულ სამოსს თუმცა ალბათ მაგრამ მთელი საქართველო აღნიშნავს რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე ჩვენ ყოველთვის ქონდა საოცნებოდ და მინდა ვთქვა რომ ეს ინიციატივა წამოვიდა ახალგაზრდებისგან. ისეთი ადამიანებისგან ჩვენ მე დამიკავშირდნენ კიდეც და მე გამიკვირდა როგორ უყვართ ახალგაზრდებს ეს სამოსი. რა თქმა უნდა ეხლა ეს რომ ევროპის ქვეყნების მაგალითებს რო ვეცნობით ძალიან იამაყებათ მე სადაც მომიწია და კარგად უნდა ამას დანერგვა ესეთი ზომიერი მიდგომა საჭირო რომ ეს არ იყოს მხოლოდ ასე ვთქვათ რაღაცა ნაციონალისტულ ეროვნული სიამაყის ეს უნდა იყოს როგორც მსოფლიოს კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. და აი ამ კუთხით ლორსაბ საინტერესოა რას უსვამს ხას თქვით კიდევაც რომ ბატონო ზვიადმაც აღნიშნა სიამოვნებით ჩუქნითო ამას იგივე უცხოელ კოლეგებს თუ უბრალოდ ნაცნობებს რა რისი ხაზგასმა ხდება ამით და რამდენად მნიშვნელოვანია ის რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი კულტურისა არის ასე თვალნათლივ და საინტერესოდ წარმოჩენილი ამ წიგნში. მე ჩემს მოგახსენებთ ალბათ ბატონო ზვიადის მე ხლა რას ხედავ ჩვენ ვართ გასაყარზე გზაჯვარედინზე ევროპისა და აზიისა, სადაც მოხდა ცივილიზაციათა ტრაგედიაც, შეჯახებაც, ფაქტიურად გადარჩენის რეჟიმში ცხოვრობდა ჩვენი წინაპარი, ეს სამოსეც აისახება, იმიტომ რომ იარაღი თავდაცვის საშუალება განუყოფელი ნაწილია და წარმოიდგინეთ აი ესეთ პირობებში, სადაც ადამიანი ცდილობდა გადარჩენას, როგორ მოხერხდა პარალელურად ესეთი ნატიფი კულტურის შექმნა, რომელიც ასახულია სამოსში, სიმღერაში, მათ შორის არქიტექტურაში, კულინარიაში. ანუ რა იყო ის ძალა, რომელიც ვერ დაშრიტა ესეთმა შემოსევებმა და ამაზე? არა, მე არ მაქვს ბოლომდე ამაზე პასუხი და საინტერესო, აი მართლა რა იყო ეს ძალა, რაშიც აი ესეთ ესთეტიკას დებდა რა თითოეულ დეტალში და ეს გენები. საინტერესოა. ბატონო, თქვენ რომ ჩუქნით უცხოელებს, თქვათ აი რა რეაქცია აქვთ, რა შეკითხვა სვავენ, აი მაინტერესებს თქვენ. როცა გადაფურცლავენ. იცით რა არის? ძალიან საამაყოა. არა იმიტომ, ამას მნიშვნელობა არ აქვს რომელი რელიგიური მიმართულების ქვეყანა იქნება. ძალიან საამაყოა, რატო ეხა ჩვენ ვართ ყველა მიცის რომ ვართ უძველესი კულტურის ქვეყანა, მაგრამ არ იციან ის დეტალები, საიდან მოვდივართ. ის აქსესუარები ახლა უყურებთ ზუსტად ის აქსესუარები რაც ქართულია თქვენ ახსენეთ ბატონო ლუარსამ ახსენა სამხედრო პრინციპიდან გამომდინარე არა მარტო ძალიან თანამედროვეც არის ამ დროს თქვენ იაპონია ახსენეთ ზეგან ნებისმიერი ეროვნული დღესასწაული ეროვნული სამოსით კეთდება ყველა ქვეყანაში რაც მე მინახავს და ეს არის ძალიან საამაყო თავისთავად ამიტომ ეს ჩემი აზრით არის ეროვნული თვითმყოფადობის ერთ-ერთი საუკეთესო გამოვლინება ქართული სამოსი ქართული აქსესუარები ნახეთ როგორი ორნამენტებია როგორი არქაულია ძველია და ამავე დროს როგორი თანამედროვეა წეგან საუბრობდით ლუარსაბთან სამოსელი პირველის რაც ძალიან მომწონს გახლავთ ის რომ გარდა ტრადიციულისა ყოველთვის აქვს თანამედროვე ორნამენტები აი ეს თანამედროვეა ლუარსაბ მე მგონი არა ეს სამუზეუმო ექსპონატია მაგრამ ძალიან თანამედროვედ გამოიყურება ხო ხედავთ ამავე დროს როგორი თანამედროვე ეს სამოსელი პირველის არა ამ ტიპში რაც არის შესული ეს არის ყველა
მუზეუმებში და საცავებში დაცული ექსპონატები. და სხვათა შორის სამოსელი უბრალოდ ჩვენ კვლევაში ვიყავით ჩართული და აი ეს ახლა რა ლამაზია, აი ვაჩვენოთ ტელემაყურებელს, ეს არ არის, დახვეწილია ესეც ექსპონატია. ესეც ექსპონატია. თუმცა მე მინახავს დაახლოებით ასეთი სტილის სამოსელი პირველის კოლექციაში. ეს აქედან არის აღებული, ხო? ხო, ბევრს უყვირდა, ბევრს ეგონა და საყვედურიც კი მივიღე ზოგიერთი ასე ვთქვათ. რა ვთქვათ, კონსერვატორი ჩოხოსნებისგან, რომ რატომ შემოგაქვს სიახლე? მე ჯერ ერთი აქ ორი რანწე, ჯერ ერთი ის სფერო, სადაც სიახლე არ იბადება, სადაც შემოქმედება მკვდარია, ის უკვე აღარ განვითარდება. აი ნახეთ როგორი ორნამენტია ვაჩვენოთ. მე ყველა ჩვენი მოდელს აქვს თავისი წინაპარი. და ბევრი ისეთი რამ, რაც ძალიან თანამედროვე ჩანს, სინამდვილეში იყო ეს. ესეც თანამედროვე მეგონა გულწრფელად გეტყვით ლუარსა. ხო, ესეც ძალიან ლამაზია დახვეწილი. კეთილი, აი სამოსელი პირველი. მაპატია რომ გაწყვეტინებ, ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ამ წიგნის ჩუქება, არა მარტო სამოსის თვალსაზრისით, თვითონ ადამიანებით ძალიან სიმპათიურები და ამაზე რომ გადავხე. როდესაც კულტურას წარუადგენთ იქვე ადამიანებსაც რომ წარუადგენთ და ესეც ამ დროს ეს ხო ჩვეულებრივი ადამიანები ეს ხო მოდელები არიან. ხო, ესენი ხო მოდელები არიან, ჩვეულებრივი ქართველები, რომლებმაც პირველი ფოტოები გადაიღეს იმ პერიოდისთვის. აი, როდესაც აღორძინებაზე ვსაუბრობდით, თქვათ და აი პოპულარიზაციაზე ერთგვარად და იგივე კულტურის შენარჩუნებაზე, რამდენად მნიშვნელოვანი საქმე გააკეთა, ალბათ ეს მართლაც დასაფასებელია იგივე სამოსელი პირველმა, რომელმაც ასეთი როგორ ვთქვათ, პოპულარული გახადა, ხელმისაწვდომიც ამავე დროს და რაღაცა კარგ ტენდენციად ითვლება ის თუ სამოსელი პირველის სამოსელიც გაქვს გარდერობში. და ამით თავსაც მოიწონებ არა მარტო შენს ქვეყანაში, არამედ იცით რა, აი წეღა რაზეც ვსაუბრობდით რომ რამდენად მნიშვნელოვანია თანამედროვე ელემენტები. მე ვფიქრობ, რომ ისევე როგორც ქართულ ცეკვას ჭირდება თანამედროვე ელემენტები, ჩვენ გვაქვს ტრადიციული ქართული ცეკვა, რითიც ვამაყობთ, მაგრამ აუცილებელია რომ მუდმივად მოდერნიზებას განიცდიდეს. მე ვფიქრობ, რომ ანალოგიურია ტრადიციულ სამოსთან დაკავშირებითაც. ამიტომ სამოსელი პირველი, რასაც აკეთებს ის, რომ შემოაქვს თანამედროვე ორნამენტები, თანამედროვე დეტალები, თანამედროვე აქსესუარები, მე მგონია, რომ ეს მხოლოდ ძალიან მაგარია, მისასალმებელია და ეს არის ზუსტად ის მომავალი, რაზეც ქართული ტრადიციები უნდა ემყარებოდეს სამომავლოდ მათ შორის ეროვნულ სამოსთან მიმართებაშიც. 100%-ით გეთანხმებით. შეიძლება მე დავამატო განსაკუთრებული მადლობა მინდა რუსთაველის ფონდს უთხრა, იმიტომ რომ ფაქტიურად წიგნი არის ეს შედეგი, რაც ჩანს. სინამდვილეში ის ძირითადი დახმარება, რაც ფონდმა გაგვიწია, ეს არის კვლევა. ეს ხშირად არ ჩანს ხოლმე, იმიტომ რომ უამრავი მასალის და ჩვენ თვითონ ის საფასური შრომის რაც იყო ის მეცნიერებისთვის, მათთვისაც დიდი დაფასება, როდესაც ხედავენ, რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში ფონდი აფინანსებს მათ კვლევას, აფასებს შრომას და გარდა იმისა, რაც წიგნმა დაიტია, ეს არის კიდევ მაჩვენებელი, რომ აი, ასე ვთქვათ, კიდევ უამრავი ექსპონატია, რომელიც შესაძლოა შემდგომ სხვადასხვა ტიპის კრებულებში გამოვიდეს, მაგრამ აქ ჩანს ის პოტენციალი. ანუ აქ ჩანს გარკვეული, ასე ვთქვათ, მაგრამ კვლევამ უფრო დიდი მასალა მოიცვა, მინდა ვთქვა და საერთოდ, როდესაც ფონდის მუშაობაზე ვარ, მე მომიწია შეხება და ძალზედ საჭირო საქმე კეთდება, როგორც სამეცნიერო სფეროსთვის, ასევე და მადლობას მოგახსენებთ ჩვენ. პირიქით, მადლობა მობრძანებისთვის. შაბლონური შეკითხვა უნდა დავსვა, მაგრამ ლოგიკურად ჩნდება ეს შეკითხვა, რადგან მასალა ასეთი საინტერესოა და თქვენ ახსენეთ საუბრის დასაწყისში, რომ სრულად ვერ დაიტევდა კონკრეტული გამოცემა, ხომ არ აპირებთ მომავალშიც თქვათ, აი ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელებას? სიამოვნებით. სხვათა შორის არაერთი მეცნიერი არის ჩართული ამაში. ხო და სასურველი იქნება. აი უკვე ჩვენ დამოკიდებული ვართ ფონდი როგორ ასე ვთქვათ ხელშეწყობას მოახდენს. განსაკუთრებული მადლობა აი გულწრფელი ამ ფონდს და კონკრეტულად ბატონ ზვიად გაბისონიას მართლაც იმდენი მნიშვნელოვანი და ეროვნული საქმე აქვს გაკეთებული და ვთქვათ ხელი აქვს შეწყობილი აი ამ ფონდს ჩვენი ქვეყნისთვის რომ მართლაც მე როგორც რიგითი მოქალაქე ამ ქვეყნისა გიხდით უღრმეს მადლობას. წარმატებებს გისურვებთ ბატონ ლუარსაბ, ასევე თქვენ მადლობა აი ამ მნიშვნელოვანი საქმის თაობისთვის. უკვე გამოსულია ეს წიგნი, წიგნის სახით სწორედ მის შინაარსობრივ მხარეზე ვსაუბრობთ სტუმრებთან ერთად, ქართული ტრადიციული სამოსი ამ სახელწოდებით. სტუდიაში საუბრობდნენ საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი შოთა რუსთაველის ბუნებრივია, ბატონი ზვიად გაბისონია და სამოსელი პირველის დამფუძნებელი ბატონი ლუარსაბ ტოგონიძე.
დასრულდა დღევანდელი განთიადი. ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ბედნიერად.